გაცხადებისა მოგესალმებით ყველას ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში საქართველოს უკვე 8 საათი და 38 წუთი და როგორც გითხარით დაბრუნდით სტუმრებთან ერთად ჩვენ გენერატორი 9-ელი ბევრჯერ გვხსენებია ჩვენს ეთერში ძირითადად ძალიან აქტიური ადგილია სადაც ძალიან ანუ ერთმანეთთან რადიკალურად განსხვავებული აქტივობებია ხოლმე და ჩვენ ხშირად ანუ პრეს რელიზების საშუალებით ხსენებები ხშირად ვითხოვთ ხოლმე და ჩვენს მსმენელს თუ რა მონაცემებია ეხლა დღეს ძალიან საინტერესო ადამიანზე უნდა ვისაუბროთ და საინტერესო შემოქმედებაზე და აგრეთვე უნდა ვისაუბროთ ზოგადად როგორც თქვათ ამ გენერატორის შემდეგ ღონისძიებებზე აგრეთვე ჩვენი სტუმრის, მთავარი სტუმრის როგორც მხატვრობაზე, ისე მუსიკაზე და ზოგადად მის გეგმებზე. ნამდვილად, ასე რომ წარმოგიდგენთ, პირველ რიგში ეს ყველაფერი ხდება გეტყვით გენერატორი 9.8-ში სოციალური საწარმოა და სწორედ მისი წარმომადგენელი ყავს სტუმრად, დავით ჯანაშვილი, დილამშვიდობისა, მოგესალმებით. და ასევე ბატონი აკაკი გაჩეჩილაძე, მხატვარი, ვლადიმერ ვისოცკის სიმღერების თარგმანის და შემსრულებელი და მოკლედ მის სიმღერა ჩვენ პიკისაც პირდაპირ ეთერში მოგვისმენია კიდევაც და პროფესიით ენერგეტიკოსიო ესეც. ანუ ახლა ამ ლოგიკა მაინც უნდა ხე გენერატორსა და ენერგეტიკოს შორის რაღაცა სხვა კავშირიც არსებობს რა მხოლოდ ანუ როგორც არტისტის კავშირი არამედ პროფესიულად და დაკავშირება. გენერატორის გარეშე რა იქნებოდა ჩვენ. და კიდევ ერთი გეტყვით იმას თუ რა იყო მთავარი მიზეზი რის გამოც დაპატიჟეთ ეს არჩეულებრივი ადამიანების სტუდიაში ეს გახლავთ ის რომ სწორედ ბატონი აკაკი გაჩეჩილაძის ნახატების გამოფენა გამართება გენერატორში ფერად ფიქრებს უწოდებს თავის ნახატებს და მოკლედ უფრო დეტალურად გავიგებს ჩვენ ამის შესახებ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობთ რომ ჩვენი სტუმრები ხართ და მოდი დავითისგან დავიწყოთ. დავით, რა არის ხოლმე ძირითადად თქვენი ფოკუსი, რა ზწოდება, იმიტომ რომ გიორგი სწორად თქვა, ძალიან ხშირად ვაშუქებთ თქვენს ღონისძიებებს და ყველა ის შეიძლება იყოს ჰაშტაგა იოგაზე აქცენტი გაკეთებული და მეორდეს ღრმა ფილოსოფიური ლექცია გქონდეთ. ეს როგორ ხდება? ანუ რომელი ჯგუფი? ანუ სად ეძებთ ამ ინფორმაციას? არ ვამახსოვრებ ყველა დღეს როგორც ასეთი ერთ კონკრეტულ მიმართულებას და ერთ კონკრეტულ თემაზე. იანიტორი იმით გამოირჩევა სხვა ბარებისგან თუ სხვა მსგავსი ტიპის ადგილებისგან, რომ ჩვენი მომხმარებლები არიან ყველა სფეროდან და ყველა ტიპის ადამიანები. ესენ შეიძლება იყოს, არ ვიცი, მუსიკოსები, მხატვრები, ბიზნესმენები, ყველა სფეროდან ყავს ხალხი, ყველა სფეროს სეგმენტს ვედებით ასე. ესე ვთქვი, დაინტერესებთ ყველას. დიახ, მაინტერესებთ ყველას, იმიტომ რომ ყოველი დღე არის განსხვავებული, ყოველი დღე ეთმობა ორი ტიპის ივენთებს, ეს არის საგანმანათლებლო ივენთები 7 საათიდან 8-მდე და 8-ის შემდეგ უკვე ეს არის მუსიკალური ივენთები. ყოველი ივენთი არის ყოველ დღე ერთმანეთზე განსხვავებული, მაგალითად, ორშაბათს თუ გამოფენებია, სამშაბათს არის სტარტაპ ლექციები, ოთხშაბათს თავისუფალი თემა, ხუთშაბათს სტენდაპი და ასე. მაგას ჩვენ ყოველს კითხულობთ, ასე რომ ჩვენ მასმენელმა კარგად იცის, ანუ თქვენთან რა ხდება ხოლმე? ძალიან ხშირად პრინციპში ტელეკვირის მანძილზე დღეს ამბებში ყოველთვის ჩვენ თქვენი ერთი პატარა გრაფა თქვენი სულ არის შემსრულებული. ამ შემთხვევაში უკვე დღეს დაეცმობა ბატონ აკაკის და მის შემოქმედებას. აჰა, კი ბატონო. და ჩვენ მე მსვენელს შემიძლია უთხრა რადიო 1.1-ზე თუ შეგძანდებით, შეგიძლიათ იხილოთ კიდევაც და ნახოთ ეს ნახატები, რომელსაც თავად ავტორი, ესე იგი ერთმანეთში რეალური და ფანტასტიკური სამყაროს ნაზავიაო. აუცილებლად ვისაუბრებთ მის შემოქმედებაზე, თუმცა აი პარალელურად მე შევეცდები რომ ეს ფოტოები განახოთ და თქვენ შეგიძლიათ იხილოთ თუ შევძანდებით რადიო 1.1-ზე. ბატონო აკაკი, რა არის ის ძირითადი, რაზეც ამახვილებთ მაინც ყურადღებას თქვენი შემოქმედებით, იმიტომ რომ სწორად თქვით, მოდი მხატვრობა ამოვთხოვოთ. მხატვრობით დავიწყოთ საუბარი და შემდეგ ანალიზით ვისაუბრებთ. საიდან დაუკავშირდით, ანუ საიდან წამოვიდა ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ფერფია და თვითონ ეს ნახატები, ანუ ერთი შეხედვით ესე როგორც ხშირად არის ხოლმე შეხედა, ანუ შეხედავ და მივხვდები რა ხდება, ანუ ესე არის, ანუ საკმაოდ ცეთი სიღრმე აქვს ამ ნახატებს. და ბევრი ისეთი კარგი კვეთექსი აქვს შეგვიძლია. სპეციალური გველოდება თურმე ხაზე, მოდით მოსმინოთ. კი, მას და შემდეგ განვაგრძელებთ საუბარ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მოგესალმებით. გაჩეჩილაძეების ფინვალე გვარის კაცებისა. მოგესალმებით. გაჩეჩილაძეები უთითესი გვარია საქართველოს. მე გეთახვებით. მე პოდიდი მეგობარი ვარ და გაჩეჩილაძე საჩლობილი თვალის ეკიპი. და
მეინტერესო თემა პატრონ აკაკი. სად არის ეს ტერიტორიულად გამოფენა რომ პრეზიდენტად თუ ეს არის ხო ყოფილი ამერიკის საკონსულოს გვერდზე ათონელის ქუჩაზე. ათონელის ქუჩაზე. ათონელის 29. ათონელის ქუჩაზე ქვემოთ არის ეგა? ათონელის 29. ქვემოთ არ არის. აი იმიტომ აი კუთხეში მშრალხიძე რო გადის გზა კუთხეში არის ზუსტად რა მაღაზია ტიტანთან. მაღაზია ტიტანის გვერდზე, სადაც მუსიკალური ინსტრუმენტები იყიდება იმის გვერდზე. ათონელის და იმის კუთხეში არის. აი მოგეს სანამ შრალის ხიდისკენ უნდა წავა. ხო, რომელ საათზე მაპატიეთ? საღამოს 7 საათზე. გაიხარეთ, დიდი გვარის კაცი ხარ. დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. ჩვენ შევძლია დაგვირეკოს ნებისმიერ დროს და ახლა კი დავიწყოთ ამ ნახატებზე საუბარი. ხო, ნუ ასე როგორ ძალიან რთულია რომ ამოვწუროთ და თქვათ რა თემას შეეხება ან რა სტილია, რა ნამდვილობა არის. მაგას ზუსტად მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ რაღაც ადარებენ რომ ეს არის სიურეალიზმი, რასაც მე თვითონ არ ვეთანხმები. იმიტომ რომ არა მაქვს რაღაცა ზერეალობის წარმოჩინების რაღაცა ცდელობა და არც სურვილი, არც ჰალუცინაციების რაღაც ხატვის სურვილი არ მაქვს და არც სიზმრისეული იმაში არ ვიმყოფები. ამ დროს უბრალოდ ჩვეულებრივი ფიქრი არის და განცდა. მე ზუსტად ვიცი ეს საიდან არის წამოსული და როგორ მოდის. ეს არის ღრმა ბავშვობიდან, როდესაც პლასტერნით თამაშობდი. იქ ქონდა სიუჟეტები და იქ რაღაც ჩემ სამყაროში ვიყავ და ერთმანეთში ვათამაშებდი ამ ხალხს. რაცა თავისი ეს ქონდა სამყარო. ის რა არის? ნაზრებები არის ზუსტად ოღონ სახე შეცვლილია. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ესეთი მრავალაზროვანი ნახატებია და შეიძლება სიცივისკენ წაგვიყვანოს ამ ყველაფერმა, არის ძალიან თბილი ფერებით შესრულებული. ნებისმიერი ნახატი, რომელიც აი ძალიან ესე დაგაფიქრებს, ცოტა სიღრმეებს წაგიყვანს, ამოდროულს ძალიან თბილია. ეს თქვა სპეციალურად გაგვცნა ფიქრი ამაზე, თუ უბრალოდ ესე? აბსოლუტურად არა. ეხლა ჩეხს გამახსენდა, ვის შეკვეთაზე მუშაობ გერმანიიდან, მთელ როკ მომღერლებს ხატავ, 11 კაცი დავხატე უკვე. ხო და ესენი გარდაცვლილი როკ მომღერლები არიან, ზეციური როკენროლი ერქვება, დიდი ტილოა ძალიან. ხო და ერთი რაღაცა დავიჭირე ჩემი თავი, როდესაც კი დავფიქრდები, რომ ეს მე ვარ, უკვე ხატვა მიჭირს. აი როგორ გითხრათ, აი ეგრეა. ის სხვა მოთხოვნილება, როდესაც მე ჩემთვის ხატავ და ჩემს ნაზრებს გადმოცემ, სრულიად თავისუფალი ვარ, მაგრამ როდესაც შეკვეთა არის, ისე კონკრეტული ჩარჩოა. ხო, ეხლა ჯიმი ჰენდრიქსი ხომ უნდა გავდეს ჯიმი ჰენდრიქსი თავისი ყველაფრით, ხო? და იქ უნდა შეეცადო მისი შინაგანი ბუნებაც რაღაცნაირად გადმოსცე, ხო? და რა თქმა უნდა. აი უკვე როდესაც დავფიქრდები, რომ აი ხა შეკვეთა, რაღაც ეს მე ვარ, ხა ამას ვაკეთებ და უკვე სირთულეებ გან არ გამოდის გამომავალში. იმიტომ რომ გამოსtildeება მაქვს მაგას. რა მოინტერესებს? ანუ ეხლა ანუ შეკვეთაზე რო ვისაუბროთ, კონკრეტულად თქვენ ნამუშევრებზე რო ვისაუბროთ. აი თქვათ, როგორ იწყებს ან თქვენ ჯერ კონკრეტული სიუჟეტიან ან რაღაცა თუ უბრალოდ იწყებთ და მოდის და მოდის? არა, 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 თითქოს უკვე წინასწარ მონახაზი მაქვს, მაგრამ ეგრემ იქ ვითარდება მოვლენები და რაღაცები ხდება ტილოსთან და უკვე პროცესში. ანუ წერასავით არის, ანუ უკვე წერაში მე რაღაცა როგორც ლექს რო წერს, ხო, ეგრე არის. გაქვთ რაიმე ისეთი საყვარელი ნახატი, რომელსაც არასოდეს გაყიდით? მაქვს ყველა ნახატი, მაგრამ იძულებული ვარ რომ გავყიდო. რომელიც ძალიან მიყვარს, ცდილობ რომ გავიმეორო, მაგრამ არ გამომდის. აა, შესაძლებელია ეს? არ გამომდის რა, იმის რაღაც ასლები მაქვს ხოლმე. ხო, ნუ გასაყიდად გაიმეორებ და დედანი დაიტოვა. ვერ ვასწრებ, უცებ რომ მოითხოვენ, ეს ხო დაფრინავს ინტერნეტში. კი. და ხან საიდან მოითხოვენ, ხან საიდან. ძალიან მე ძალიან მომეწონა რამდენი და სიამოვნებით ეთერს გარეთ გაგესაუბრეთ ამაზე. ხო, უბრალოდ ძალიან გამიჭირდება დათმობა, თან ორიგინალებია ყველა. არ დავთ ვიბრძოლებ. ბატონო აკაკი, რა დოზით არის თქვენ ცხოვრებაში მხატვრობა და რა დოზით მუსიკა? იმიტომ რომ როგორც ისტორია, ორივე სფეროში გადაწონი, რომელი გადაწონის, არ ვიცი ხა. ეს არის ჟანრი, ბარდის ჟანრია, ტექსტის და მუსიკის ავტორი. შემსრულებელს არ მოეთხოვება დიდი ვოკალური მონაცემები და ამიტომ თამამად დავდივარ ასე ღია ეთერებში და ღერი ხოლმე, იმიტომ რომ არ მომეთხოვება ხა, მე არა ვარ პროფესიონალი მომღერალი. და არც პროფესიონალი, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება თქვა პოეტზე პროფესიონალი, არც პოეტი არა ვარ, აი ბარდი ვარ რა და აი ეგ არის თავისუფლება უფრო მეტია ამ შემთხვევაში. არის თავისუფლება მეტი, კი. თუმცა აი თქვენი პირველ ანუ თავი პროფესიას რაც გაქვთ,
თუ მუშაობთ ამ კუთხით? კი, მუშაობ და საბედნიეროდ და სამწუხაროდ. კარგი, თვით რა არის საინტერესო? ვლადიმერ ვისოცკის სიმღერებით რატომ დაინტერესდით მაინც და ერთი რატომ დაიწყეთ თარგმანები? თარგმანი ჩემი არ არის. ერთი ორი სიმღერა არის ვასილ გულიურის, რომელიც ფესტივალზე წავიღე და დაარჩენდი დისკში რაც შევიდა. არის კახაკახიძის, პოეტი კახაკახიძის, რომელიც ჩემი თხოვნით თარგმნა. აჰა, ან თქვენ თავად არ თარგმნით? არა, მე შევასრულე, იმიტომ რომ ციგნი დავწერე ვლადიმერ ვისოცკის, ეს უნდა წამეღო პოლონეთში და გთხოვეს რომ ისევ ქართულად რამე შეასრულოსო და ეგეთ ამბავი მოხდა. კი ბატონო, შეიძლება რომ ჩვენ სულაცაც რომ შეთავაზოთ ერთი სიმღერა. იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ჩვენ სიმღერა სიმღერა. კი ბატონო. ხო და ეს არის უსულო მეგობრით ხართ ჩვენთან მოსული სტუდიაში დაუცილებლად უნდა შეთავაზოთ. ჩვენ სიმღერებიც ეგეთია როგორც ნახატები რა. და სკუპერებ თამჯერა. როდესაც ქარი დასტოევს მზეს. ოჰო, აი მაშინ მინდა ვიყო შენთან და მაშინ მინდა იყო ჩემთან. ჩემ შეყვარებულს მიგუძღვენი. როდესაც ქარი დასტოევს მზეს და ფიქრი შენი ჩემს ფიქრში თოლებს შეისხავს ღამე უჟანგა უბრთებს ეს გული ძგერს და ეგ გული ძგერს შეისხავს ღამე უჟანგა უბრთებს ეს გული ძგერს და ეგ გული ძგერს და მერე ზეცა გახყვება ფერს იხუნეშებს ლურჯი დინებით ზღვა ხმაკი დავრთხოს უდაბანოს მგლებს როდესაც ქარი დასტოვებს მზეს და მაშინ მინანა იფიქრო ჩემზე და მაშინ მინდა ვიფიქრო შენზე და მერე როცა ჩახვება გზებს აწონდა წონის ჭრიალა ხმეთ ეს გული ძგერს და ეგ გული ძგერს ანათებს ხილ სამხრეთის კეთს ჩემ სულში ჩამდგარ სამივე ფერს ხმაკი დაფრთხოს უდაბნოს მგლებს როდესაც ქარი დასტოევს მზეს და მაშინ მინდა ვიფიქრო შენზე და მაშინ მინდა იფიქრო ჩემზე დიდი მადლობა. დიდი მადლობა. აკაკი გაჩეჩილაძე FM 104.4-ის მუსიკალური ნახატების გამოფენა იქნება ფაქტობრივად დღეს გენერატორში. მე დავით მინდა ვკითხო დასასრულისკენ რამდენიმე წუთი დაგვრჩა და რას აპირებს უახლოესი ღონისძიებები რა გაქვს დაგეგმილი რომ ჩვენ ისეთ რომელიც ანუ ღონისძიებები ბევრია მაგრამ რომელსაც გამოვარჩევთ ან რომელსაც უფრო მეტი აქცენტი აკეთებული. როგორც ასე ეხა საფხულის პერიოდში ესეთი წონიანი ისვენებს არ ვისვენებთ, მაგრამ წონიანი ივენთებით ნაკლებად იქნება, მაგრამ საფხულიდან იქნება ბევრი საინტერესო ივენთები, გენერატორი საკმაოდ გააქტიურდება და ზაფხულის შემდეგ უკვე სექტემბრიდან გელით
ბევრად უფრო საინტერესო ივენთებს. კი ბატონო, მაგრამ აკაკი, თქვენი დასასრულისკენ რა არის თქვენი ესეთი უახლოესი გეგმა? მომავალი წეღამს ერთ-ერთს გარეთ საუბრობთ, რაღაც გარკვეული გასულები გიწევს, მაინტერესებს. ფესტივალებზე, საერთაშორისო ფესტივალებზე მონაწილეობის მიღება და წელს ვაპირებ ბელორუსიაში იქნება ბარტ ფორუმი და იქ მომიწვიეს. იქ ვიმღერებ ქართულად ჩემს სიმღერებს. ხო, ეგ არის უახლოესი გეგმა. პოლონეთშიც მომიხდება ჩასვლა ეგ. არის ვლადიმერ ვისოცკის მუზეუმი და მისი დირექტორი ქალბატონი მარლენა ზიმნა სამწუხაროდ გარდაიცვალა და მისი ხსოვნის საღამო იქნება და იქ მიმიწვიეს. კი ბატონო. მოკლედ საინტერესო გეგმები გაქვთ, საინტერესო გამოფენა იქნება წარმოდგენილი, კიდევ ერთხელ გეტყვით და დასაწყისი არის 7 საათი, ხო? რამდენადაც მახსოვს. ათონელის შენ გახსოვდა მისამართი? არა, მე მისამართ კუთხე მახსოვს, კუთხეშია, ნუ ესე ათონელის 29. გიცურებს წარმატებას და მოკლედ საინტერესო საათი. მე გვერდზე მაღაზიის ხირს და მარიმახომე დიდანის და მიუხვდით. დავასრულოთ საუბარი ჩვენ სტუმრებთან, მადლობას გიხდით რომ მოგზალეთ ჩვენთან, გიცურებს წარმატებულ საღამოს და შეგახსენებთ რომ მას მინდლობდით აკაკი გაჩეჩილაძეს და დავით ჯანაშვილს. ჩვენ რამდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებით პირდაპირ ერთ, თუმცა თქვენ ჯერ გელოდებათ საინფორმაციო გამოშვება, რომელსაც მაკაღამბაშიც წარმოგიდგენთ და სპორტული სიახლეები. დილის პიკის საათი.